ამაზე დაფიქრდით. დები? Და გააკეთეთ. ყველამ თავის საქმეს ყველა ვაკეთებთ ჩვენ საქმეებს. Და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე თქვენ შრომას პატივს ვცემ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ქალაქის ერთ-ერთი ძალა, რომელიც სიბინძურე უნდა გაწმინდოს. Მაგრამ თუ არ გაწმინდე ძმაო, იმას გეტყვი რომ ეს ყოველთვის ესეთი პრობლემა იქნება და სულ დარჩება. Ამაზე დაფიქრდით რა. Მე არა, ის არა, ვერ ვეტყვი, პოლიციას ვერ მიმართავ. ოკეი, ნუ მიმართავ, მაგრამ უფროს მოსთხოვე და უფროსმა მიმართოს. გასო, თქვენი ვალდებულება ეგ არის, თქვენი კანონმდებლობა, თქვენი ხელს რო აწერთ, მუშაობას რო იწყებთ, ფორმას რო იცმევთ, გაეცანით კანონებს, რა უფლებები გაქვთ თქვენ? და იმის მიხედვით გადაწყვიტეთ საუბარი. რომელ დასმენაზეა ბიჭო საუბარი, როცა ის არასწორი ადამიანი აბინძურებს და ყველა შეურაცხყოფას აყენებს. პირველ რიგში შენ გაყენებს მეზობელს, მერე ჩვენ გვაყენებს. და ეგ არის მარტივად. აი ამაზე დაფიქრდი. თუ გონია რომ ეს დასმენა არის, რომ შენ უпрос მოსთხოვო რომ მოგიგვაროს ეს პრობლემები, მაშინ ერთ რაღაცას გეტყვი. გაიხადე ეგ ფორმა და სხვამ ჩაიცოს მაშინ. ესე იგი შენ მაგ სამსახურისთვის არ ვარგიხარ. შენ ვალდებული ხარ, რომ ყველაფერი გააკეთო ადამიანურად. კანონის ფარგლებში. და ჭიდაობას ნუ დაუწებ რა, გირჩევ. ოკეი? ახლა კი დაგემშვიდობებით ჩემო თკბილო ხალხო. ეს პროსტა ამაზე იფიქრეთ რა. დადროებით.